მოგესალმებით, გრადუს ტესტების დროა და ბატონი ლუკა მოვიდა. იმიტომ რომ ჩემი დრო ამ სამეულშია, ამ სამიდან მე უნდა ვიყო ერთ-ერთი, რა თქმა უნდა. ესე იგი, G-კლასი. მოდი ჯერ გავახსენოთ, ესე იგი პირველზეა ლევანი თავის ჰონჩოთი 56 გრადუსი, მე G-კლასით, აი ამ G-კლასით ანახე, აი G-კლასით. ესე იგი 53 გრადუსი და მახო თავის იმ დეგენერატი ქროს არსით. და დავიწყოთ. ესე იგი მეოთხეზე არის 59 გრადუსი და ჩვენ გადავწყვიტეთ რომ პირდაპირ 50-ით დავიწყოთ. წავიდა. ძალიან მარტივად, კაი, აღარ აქვს აზრი, წავედით. წამოვწიოთ 12-ზე. 52 გრადუსის დროა. ძალიან აგრესიულად აიარა. აჰა, ეხლა აქ თუ ავიდა, მახო ჩამოქვეითებულია, წავიდა. ჩემ ძალიან მარტივად. მახო გადავიდა მეოთხე ადგილზე. შენი დრო დადგა ბატონო კახა, აი მან თეთრი ბოდი უნდა დაიდოს. ვაიმე დედა, 54. ანუ აქ რო ავიდე შენი დრო წავიდა. შავი კატა, შავი კატა, წავიდა.